ჩვენი მთავარი პრობლემაც ეგ არის, რომ მთლიანობაში არ აღვიქვავთ რა. ჰოლისტიკური მიდგომა არ გვაქვს საკუთარი თავის მიმართ. სამყაროზე რო აღარ ვისაუბროთ რა. და ეგ სხეულის სმენა არის ალბათ ყველაზე დიდი საჩუქარი სხეულისთვის. და წარმოიდგინე წლები რო არ უსმენ და მერე რო კითხვას დაუსვამ. აუ, შოკში არის სხეული რა. ხო, რომ ვაიმე, მეც ვარსებობ. და ერფითიში არის ეგეთი ტექნიკა, სამი გონის მოსმენა. ჯერ ვაკვირდებით რა ხდება ჩვენ თავში, რა ფიქრები მოდის, ვაღიარებთ ამას. მერე რა ემოციებია, ამასაც ვაღიარებთ. და რა უნდა სხეულს რო გააკეთოს, ამასაც ვაღიარებთ. მერე ღრმად ჩავისუნთქვავთ, ამოვისუნთქვავთ და უკნიდან ამოვდივართ და ხდება შეცვლილი სიტუაცია. ეს არის ალბათ, რა ვიცი, 2 წუთის სავარჯიშო, მეტი არ მგონია რომ დაჭირდეს და სულ რაღაცა 2 წუთში ესე იგი წარმოიდგინე, სხეული არის საერთოდ შეცვლილ მდგომარეობაში. ანუ რა, ცნობიერება, გული და ინტუიცია?